ახლა ჩვენ ვიმყოფებით მორიგ ქარხანაში, სადაც გვაქვს წარმოდგენილი სხვადასხვა სახის მანქანები, რომლებსაც დეტალურად ნაბიჯ-ნაბიჯ დაგათვალიერებინებთ, რომელიმე თუ დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ რომ დაგვიკავშირდეთ და ჩვენ უფრო მეტ დეტალს მოგაწვდით, რადგან შეიძლება ბევრი რამე გამოგვრჩეს აი ამ დათვალიერების დროს. ეს მანქანა შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი პროდუქტისთვის. აი ახლა აქ მაგალითისთვის არის წარმოდგენილი სიგარეტი, სხვადასხვა კოსმეტიკური საშუალებები. ალბათ ყველაფრისთვის იქნება. აი აქეთ გვაქვს უკვე სუნამოების. ეს არის სუნამოების და როგორც მახსოვს, ესეც არის სუნამოების და ქვემოთ უკვე ნახეთ სხვადასხვა პროდუქტიც შეგიძლიათ რომ განათავსოთ აი აქ. მოკლედ რომ ვთქვათ, აი აქ წარმოდგენილი მანქანები განსხვავდება მოწოდების სისტემით, ან როგორ, საიდან ვიღებთ, აი მაგით განსხვავდება და ასევე ფორმით.